მეტრომშენში ყოფილი კინოლოგიის შენობაში შესახლებული სოციალურად დაუცველი მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. ავადმყოფები, მოხუცები და ორსულები უკიდურესად მძიმე პირობებში ცხოვრობენ. არ აქვთ წყალი და ელექტროენერგია, ისინი ამბობენ, რომ მათ ბევრჯერ მიმართეს, როგორც ისანი-სამგორის რაიონის გამგეობას, ასევე მერიას, თუმცა დახმარება ვერ მიიღეს. ისინი ამბობენ, რომ თავის დროზე სახლებიდან გამოდევნეს და ახლა ის სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურისთვის ავტოფარეხის მშენებლობა მიმდინარეობს. ტერიტორიიდან გამოსახლებული რამდენიმე ადამიანი, ვისაც ადრილი არც კინოლოგიის შენობაში აღმოჩნდა, კილი ცხოვრობს. მათი ყოველთვიური შემოსავალი თვეში 125 ლარიანი პენსია ყოფილ კინოლოგიის შენობაში შესახლებული ადამიანების ერთადერთი თხოვნა ამ საცხოვრებელი ადგილი შენარჩუნებაა. გაჭირებაში ვართ და ჩვენს გვეშინია, რომ არ გაგვასახოვათ სოციალური დაუცველები, დევნილები. ხო და ესეთ არც შუქი გვაქვს, არც წყალი გვაქვს, არაფერი, არც გაზი, არანაირი. ყველა მიმართულებით გვაქვს დაწერილი გამგეობაშიც, მერიაშიც, რომ მოგვაქციონ ყურადღება და ეს ბინაან დაგვიკანონო, თუ გასახლება არის გაგვასახლონ. ქირით გადიდო და სამითვის ქირის ფული გადაგვიხადეს მაგათმა. ოდ სამითვის სამითვი რო გავიდა, გაგვანე წავიდნენ რა, ეს მოკდა ესა და იმის მერე არც მხარდაჭერა გვაქვს, არც არაფერი. აი აღარ შეგვიძლია ფაქტიურად პენსიონერები და სოციალურები და უსახკაროები ვარ თბილისში დაბადებული გაზრდილები. რაზე არ უნდა ვიყვეთ სახკარეში, რაზე არ უნდა კონდეს და დახმარება მთავრობისგან რაზე არ უნდა კონდეს. პენსიის ინაბარა დიაბეტიანი, წამლებში არ ამყოფნის ისას ავტომსტოლი ყავ, როგორ უნდა მეცხოვრე ფირითა. ხო და ავდე კიდე გავტეხე, აი ესე ვისა თუ ჭირს აქ იქნებაო, აი ესე მითხრეს და სოციალური მქონდა ის. ხო და გადავალ და შეველი მეტ პატრა ოთახში.